სოციალური რადიო პროექტი იმედზე ნინო მეუნარგიასთან ერთად ჩვენ აქ ვართ ღია ეთერში დაგიბრუნდით გადაცემით ჩვენ აქ ვართ როგორც ყოველთვის აქტუალურ თემაზე ვისაუბრებთ პარაორკესტრი 10 წლის გახდა ამიერკავკასიაში ერთადერთი პარაორკესტრი და სწორედ ამ თემასთან მიმართებაში ჩემი სტუმრები არიან შობელთა ხიდის პარაორკესტრის დამფუძნებელი ქალბატონი თეონა ყაჭიშვილი ლელა ღუდუშაური შობელთა ხიდის მენეჯერი უპირველეს ყოვლისა ქალბატონებო გილოცავთ იუბილეს ვულოცავ შობელთა ხიდის მთელ გუნდს პარაორკესტრს და იმ მოზარდებს რომლებიც პარაორკესტრის წევრები არიან და მართლაც გადაცემა მინდა იმით დავიწყო რომ აპლოდისმენტები არა შეზღუდოს გულ შესაძლებლობას აპლოდისმენტები მათ ნიჭსა ტალანტს. მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ და ქალბატონ თეონა, ვფიქრობ, რომ უპირველეს ყოვლისა საუბარი უნდა დავიწყოთ მშობელთა ხიდით, იქიდან გამომდინარე, რომ მშობელთა ხიდის ბაზაზე ჩამოყალიბდა პარაორკესტრი და აუცილებლად უნდა შევაფასოთ შემდეგ ეს 10 წლიანი გზა და ეს საიუბილეო კონცერტიც იყო აი ამ 10 წლიანი გზის შემაჯამებელი, ანუ შეჯამება. კარგით, მოდით დავიწყოთ. დიდი მადლობა, ნინო. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი თემაა. ვიცით, რომ პარაორკესტრის ჩამოყალიბა არ იყო ადვილი. 2002 წლიდან არის ჩვენი ორგანიზაცია მშობელთა ხიდი და სწორედ ამ ბიძგმამ, ადამიანების ჩართულობის იდეამ, მუსიკისადმი სიყვარულმა მიგვიყვანა იქამდე, რომ ასეთი ორკესტრი, ასეთი მუსიკალური ჯგუფი ჩამოყალიბებულიყო. მაგრამ მანამდე იყო მუსთერაპია, იმიტომ რომ ყოველთვის ორგანიზაციის პრიორიტეტი იყო მუსიკის დახმარებით ბავშვების ფსიქოსოციალური რეაბილიტაცია, განვითარება და აი ამ პატარ-პატარ აქტივობებმა და ამ ადამიანების ასე თქვა მოტივაცია მოგცა იმის უნარი, რაც დღემდე ამ 10 წლის განმავლობაში მივიყვანეთ. იცით რომ რა თქმა უნდა არაფერი შემთხვევით არ ხდება და გაგვიმართლა ეს რომ თქვა სასტარტო სასტარტაპი, რასაც ქვია საქართველოს ფონდმა გამოაცხადა პროექტი და მივიღეთ ამაში მონაწილეობა. შემდეგ უკვე დღეიდან მოყოლებული ორადორი დაფინანსების გზა გვაქვს, ეს არის საქართველოს კულტურისა და სპორტის სამინისტრო და მეორე ჩვენი ქალაქ თბილისის მერია, რომელიც წელიწადში ორჯერ ესე იგი დაფინანსებას გვაძლევს. და ესაც თქვათ პლუსია იმით, რომ გაძლევს იდეის განვითარების, იდეის თქვათ პრაქტიკულად დანერგვის საშუალებას. ამ დროს ჩვენ გვაქვს იმ შესაძლებლობა, რომ ავიყვანოთ მაღალი პროფესიონალი, თქვათ დირიჟორი, მუსიკოსი, რაც კიდე უფრო მეტ უნარებს უნვითარებს ჩვენ ახალგაზრდებს, უფრო ახალ კომპოზიციებს სწავლობთ. და იცით, რომ ერთ-ერთი ჩვენი მთავარი პრობლემა ეს არის, რომ არ არის მუდმივი და ეს დაფინანსება არის წვეტილი და ეს ძალიან ცუდად აისახება. კი ბატონო, და რაც შეეხება აი ამ პრობლემის გამოსავალს და გადაჭრის გზებს, თქვენ როგორ ხედავთ? ამაზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებ და მე აღვნიშნე დასაწყისში, რომ აპლოდისმენტები არა შეზღუდულ შესაძლებლობებს, არამედ აპლოდისმენტები ნიჭსა და ტალანტს. და რატომ ზოგადად რაც შეეხება პარაორკესტ და იმ შემადგენლობას, ეს კიდევ დასტურია და ეს მათი მთელი შემოქმედება იმისა, იმსხვრევა არსებული სტერეოტიპები, რომლებიც კიდევ არის შეზღუდული შესაძლებლობის მიმართ ამ ადამიანების მიმართ. იქიდან გამომდინარე, რომ შეძლებენ თუ არა. და პარაორკესტრი ისევ მეორდები დასტურია იმისა, რომ ამ ადამიანებმა შეძლეს. და ამ ადამიანებმა შეძლეს უპირველეს ყოვლისა, რა თქმა უნდა, ნიჭის, იმიტომ რომ თუ რაღაც გარკვეული მონაცემი არ გაქვს, ალბათ კონკრეტული მიმართულებით ვერ განვითარდები და შრომის ფასად. და ქალბატონ ლელა, მე მინდა რომ ამ მიმართულებითაც ისაუბროთ, იმიტომ რომ პარაორკესტრმა ძალიან დიდი გზა გაიარა, ხო, გაიარა ეტაპები და თუნდაც აი გუნჩი ვინ არის ჩართული სპეციალისტებზეც რომ ისაუბროთ და უშუალოდ თუნდაც მუსთერაპევტებზე და შემდეგ ზოგადად როგორ დგება თუნდაც აი ეს მუსიკალური ნომრები, როგორ დგება პროგრამა, რა ხანგრძლივობით მუშაობთ თითოეულ ნომერზე და აღსანიშნავია რომ პარაორკესტრი უკრავს და ასრულებს მსოფლიოში ცნობილი კომპოზიტორების ნამუშევრებს და მუსიკას კომპოზიციებს. დიახ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. აი როგორც თქვენ თქვით, ნიჭის და იმ შრომის შედეგია ეს ყველაფერი, რასაც ეს ადამიანები, ეს ახალგაზრდები ყოველდღიურად აკეთებენ იმისთვის, რომ ეს შედეგი დაიდოს. არ ეზარებათ რეპეტიციები, არ ეზარებათ შრომა და ყველაფერს დებენ სულს და გულს, რომ ეს ისე გამოვიდეს, როგორც შემდეგ ჩვენ
რა შედეგსაც ჩვენ ბოლოს ხედავთ ხოლმე, აი კონცერტები იქნება ეს, სხვადასხვა ღონისძიებები. ყველა სპეციალისტი ჩართულია. მუსთერაპევტი, მუსთერაპევტს ყავს დამხმარე, მე ვესწრები ხოლმე ქალბატონი თეონა ხშირად რეპეტიციებს. შაბათი კვირაც კიდევ დაკავებული გვაქვს, როდესაც ვემზადებით რაღაცისთვის და სულ აქვთ ამ ადამიანებს მზაობა, რომ სულ შეუძლიათ უწყვეტად ემზადებოდნენ. ჩვენ თუ ვიღლებით, ისინი არასდროს არ იღლებიან, რომ მკითხოთ. ეს არის ძალიან დიდი პროცესი. ეს არის ძალიან დიდი შრომის შედეგი, დიახ. ნიჭს პლუს შრომა. მე შემიძლია დავამატო, ასე რომ ნახოთ სტრუქტურულად, ხო ძალიან საინტერესოა. ეს იგი, მხოლოდ ორს ახალგაზრდას აქვს დამთავრებული მუსიკალური ათლეტი, ესე ძალიან კარგია და უკრავენ შესაბამისად. მაგრამ თვითონ უმრავლესობამ გაიარა მუსთერაპიის ცენტრი. იმიტომ რომ ცალკე მიდის აქ მუშაობა, ვთქვათ, ფსიქოემოციურ დონეზეც, განწყობაზე, ცალკე მიდის ვთქვათ ინსტრუმენტის არჩევაზეც. მაგრამ ჩვენი ორკესტრი არის ძალიან ჰუმანური. გარდა იმისა, რომ ადამიანს პირველ რიგში უნდა ქონდეს мотиваცია, რა თქმა უნდა, აქ არავინ არ ამოწმებს არც, რამდენად მას აბსოლუტური სმენა აქვს, და მთავარია მას უნდოდეს და ქონდეს мотиваცია. შემდეგ უკვე ინსტრუმენტის შერჩევა პირველ რიგში თვითონ ახალგაზრდა ირჩევს, მაგრამ რა თქმა უნდა, ჩართულია მულტიგუნდიც. ძალიან ხშირად ფსიქოლოგიც გვეხმარება, მეტყველების თერაპევტიც გვეხმარება, ლოკალიზაციის სპეციალური ვარჯიშები გვაქვს, რომელიც ძალიან დიდ საქმეს აკეთებს და პარალელურად მთლიანად გუნდი მუშაობს. ადრე როგორ იყო, ესე იგი რეპერტუარს ვარჩევდით მე და ქალბატონი ეთერმელაძე, დებდით ასე თქვა დახურულ ჩატში, თქვა ეს იქნებოდა საუნდტრეკებიდან მუსიკა, თქვა ეს იქნებოდა თქვა ჩვენი კლასიკოსი, როგორც არის ცინცაძე ფალიაშვილი, რა ვიცი, მოკლედ ასეთ ძალიან ყოველთვის საყვარელი ნაწარმოებები, მაგრამ მე მივხვდით, რომ ჯობია რომ თვითონ ახალგაზრდებმა ერთიან და ეხა შეიცვალა სიტუაცია, ესე იგი. იგივე თქვათ, როდესაც გვინდა რაღაც ნომერი, ხდება თქვათ შეჯერება, რომელი მუსიკა უნდა ძალიან ხშირად თვითონ ძალიან საინტერესო თემებზე უთქვიათ აქცენტი და უკვე მიდის ამის ეგრეთ წოდებული მუსიკოსების მიერ ინსტრუმენტების შერჩევა, თემების დახმეცა და ეს არის ძალიანო პროცესი, იმიტომ რომ აქ დასამახსოვრებელია რითმიც, თემაც, რომელიც სხვადასხვა ოპერაციებია მომრავი, რომელიც ნამდვილად არ არის ადვილი, მით უმეტეს როდესაც გვაქვს ინტელექტუალური შეზღუდვის მქონე ადამიანები. ბატონო, აი როდესაც დაიწყეთ ამ მიმართულებით განვითარება, ფიქრობდით თუ არა შეიძლება პირველ ეტაპზე და უყურებდით თუ არა ამას როგორც ექსპერიმენტს, გამოვა თუ არა? არცოცა მქონია ესეთ შეიძლება რომ გამოვა თუ არა, ვიცოდი რაღაც ძალიან პოზიტიურად ვიყავი, რომ ეს გამოვიდოდა. იმიტომ რომ რა ვიცი, ჯერა თუ პოზიტიურად თუ არა, საერთოდ ჩვენ სფეროში თუ არის ფიქრე პოზიტიურად და ესე თქო მისი არ კონდეს, აი ეხლა დღეს ძალიან საინტერესოა კითხვა ჩემთვის. ხო, აი ნამდვილად ვიცოდი რომ ეს გამოვიდა და უბრალოდ ჩემთვის იყო ძალიან ასე თქვათ, არ დავიჯერებდი იმას, რომ თქვათ ერთ-ერთი სოლის შეძლა დაუკრას კლავიშებზეც, დაიმახსოვროს 50-ზე მეტი თემა და დაუკრას თქვათ ჩასაბერზეც, ერთდროულად იმებიან დაეწყოს, ეხლა ეს უკვე რაღაცა ვერ წარმომედგინა, შეიძლება ამის თქმა და ეს განვითარება. კალბატონ ლელა და როგორც კალბატონმა სოფომ აღნიშნა, ამ ეტაპზე უკვე ხდება შეჯერება და ეს ალბათ არის ძალიან მნიშვნელოვანი, როდესაც რაღა თქმა უნდა სპეციალისტები და თავად პარაორკესტრის წევრები შეთანხმებით ხდება კომპოზიციების არჩევა. თუმცა მაინც რა მიმართულება უფრო იზიდავს მათ, აინტერესებს თუ განსხვავებული მოსაზრებაა და პრიორიტეტს ქართველ კომპოზიტორებს ანიჭებენ თუ უცხოელებს? იცით, აი მე რასაც დავაკვირდი ამ პერიოდში, უფრო რითმული თუ არის მუსიკა, უფრო ეფექტური გამოდის ხოლმე, იმიტომ რომ ყველა ჩართულია, ყველას მოწონს და ძირითადად არჩევის დროს როცა ვეკითხებით რომელი ირჩევენ, რომელიც უფრო რითმულია. და ამ ასეთი რეპეტიციების დროს უფრო ბედნიერები არიან ხოლმე საბოლოოდ. ჩვენი ბოლო კონცერტი თუ მოისმინეთ რეზო და ბავშვებთან ერთად დაუკრეს, დიახ, სოციალურ ქსელშიც განვათავსეთ და ვაგრძელებთ ისევ ამის გარეკლამებას. ყველა ბედნიერი იყო, მაყურებელი, ეს ადამიანები, რეზო და ბავშვების გუნდი, ყველანი იყვნენ ბედნიერები და აი ზუსტად მათი არჩეული ნაწარმოებები იყო ეს, თვითონ აირჩიეს ეს ნაწარმოებები.
თუმცა ეს ინდივიდუალური მახასიათებლების როგორ ის არის ლელა ხო თქვა თუ ქორეოგრაფიული ეს არის ჩართული ნინა შემილია ხმამაღლა თქვა ორმაგად უფრო ბედნიერი ხდება და უფრო ხასიათზე არის თუ თქვა ვოკალური არის ის მეორე სოლისტი ძალიან ჩართულია ხმამაღლა ვიტყვილ ექსოს იმიტომ რომ პერსონალურად შეგვეძლია ამის გამოყენება და უკვე მიდის ინდივიდუალურად მათი ხასიათით ჩამოყალიბდა, მათი გემოვნებით ჩამოყალიბდა მუსიკალური და უნარებით. ვის რას, ვინცა რომელ პარტიაშია ძლიერი, რა გამოსდის მას უფრო კარგად და განსაკუთრებით ეს თითოეული კონცერტი, ეს ხო არ არის მარტო რეალიზაცია. მათ იმხელა ეს თვითწმენა ემატებათ. ძალიან დაჯერებულები ხდებიან თავიანთ თავშიც და აღმოჩნდა რომ კომუნიკაციის უნარებიც განვითარდა არაჩვეულებრივად. დიახტე, აი რა შეიძლება ზოგადად როდესაც არტები, არტ თერაპიაზე საუბრობ ჩშმული მართულებით, რა თქმა უნდა მუსიკა ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება და აი თუნდაც კომუნიკაციის განვითარების თვალსაზრისით მე 10 წელი გადავნევთ თვალყურს. ფაქტია, რომ აი უფრო და უფრო იზრდება, ანუ კომუნიკაციის მიმართულებით, აი ეს მუხტიც თუ გინდა და ზოგადად ძალიან გაიზარდნენ, ისინი გაიზარდნენ როგორც პიროვნებები, გაიზარდნენ როგორც მუსიკოსები და საინტერესოა დავუშვათ თითო კომპოზიციის შესრულებას რამდენი ხანი უნდებით, იმიტომ რომ თქვენი პროგრამა საკმაოდ დახუნძულია. დიახ. ესე ჩვენ გაგვიმართა, არ შეიძლება ამ გადაცემაში რა ვთქვა, რომ ძალიან კარგი მუსიკოსებთან ქონდა პარორკეს. დიახ. ურთიერთობა. და აგრეთვე არ შემიძლია თქვა ჩვენი პედაგოგი, პარალკასის პედაგოგი, თეა ჯენორია, რომელიც მუშაობდა ამ ბავშვებთან და გიორგი აფრიამაშვილი დირიჟორი, რომელსაც თქვა გააკეთა ძალიან ბევრი ნომრის, თქვა ინსტრუმენტებთან, თემის ჩაჭდა, ძალიან დააგო კომპოზიცია. იცით გააჩნია, არის ნომერი, რომელსაც 2 თვე 3 თვე ჭირდება სისტემატური მუშაობა, არის ხოლმე 1 თვეში, ან 2 რეპეტიციაში უცებ იმახსოვრებენ და რაღაცა იყრება ნომერი. და კიდევ იცით რა მინდა თქვა, რომ ამ ადამიანებთან მუშაობა მქონახა ეს რომ უკვე თვითონაც შეუძლიათ რაღაც ძალიანად კი არ აიღონ თქვა მუსიკის პედაგოგის ეს არამედ იმპროვიზაცია გააკეთონ, რაც თქვა ადრე უჭირდათ. აი ამ ხრიდან ძალიან გაიზარდნენ, ძალიან. იმიტომ რომ ერთ-ერთ ნომერში იყო თუნა კონცერტზე რო ბატონ დავით ევგენიძე დაშდა და აბსოლუტურად ახალი ნომერი დაუკრა და აყვნენ და ეხლა უკვე ეს უნარები ისე განვითარდათ რომ ძალიან კარგად შეუძლიათ იმპროვიზირება, რაც ფიქრობ რომ ერთ-ერთი წინ გადადგმული ნაბიჯია. კი ბატონო, და ზოგადად როდესაც წარმატებაზე ვსაუბრობთ, რა თქმა უნდა წარმატებას დებს გუნდი. ძალიან მნიშვნელოვანია სახელმწიფოს როლი და ჩართულობა და ასევე საერთაშორისო ორგანიზაციების და მე ვიცი ინფორმაცია მაქვს, რომ თქვენ საერთაშორისო ორგანიზაციებთან ურთიერთობთ. ანუ მათი ჩართულობა რა მიმართულებით არის? დიახ, ეხლა მითხრა თქვა რომ სწორედ აი ახლა დილი თქონდა ჩართვა ინგლისიდან. ეს არის საერთაშორისო მუსიკათერაპევტთა ასოციაცია, რომელიც უკვე მერვე წელია სუპერვიზიას უწევს ჩვენ ორგანიზაციას, როგორც მეთოდურად, ისე ტექნიკურად, თქვა ძალიან ბევრი მუსიკათერაპიული ინსტრუმენტები, რომელიც საქართველოს ბაზარში არ მოიპოვება, მათი ჩამოტანილია. და მათგანაც ვიღებთ უკავშირს, რა მხრივ შეგვიძლია გაძლიერება, როგორ შეგვიძლია გამვითარებდეთ. მათი სურვილია, რომ ჩვენი ეს კარგი გამოცდილება, თქვა, საქართველოსში უფრო გაზიარდეს. თქვა, რა რეგიონებშიც, რაიონებშიც, თქვა, ქონდა ორი ტრენინგი ჩატარებული მუსთერაპიაში და ეხლაც მოთხოვნილებაა და მაგათაც დაგვეკავშირდა სამტრედიიდან, საბავშვო ბაღი, რომელსაც უნდა მუსთერაპიიდან, მუსთერაპიის მხრივ განვითარება და ჩვენ მზარდ ვართ, რომ აი ეს განვითარება მოვიპოვოთ. დიახ, და თურქეთის მხარეც ჩართული ამ პროცესში, სულ ხარეთი, ხო, გაიხსნა მუსთერაპიის ოთახი. დიახ, რო არ აქვს ამთან შეეძლება, ეს არის აგრეთვე საერთაშორისო ორგანიზაცია თიკა, რომელიც ჩვენი მაჟორიტარი დეპუტატის ბატონ ზურაბ ჩიკოლაძის დახმარებით მოხდა ეს ჩართვა და არაჩვეულებრივ ისეთი ოთახი გააკეთეს, რომ მე მგონი საერთაშორისო დონეზე შეგვიძლია ვიამაყოთ. აბსოლუტურად ფერებიდან დაწყებული, ინვენტარიდან დაწყებული და თვითონ მუსიკალური ინსტრუმენტებიც აბსოლუტურად ისეთია, იმდენად ორიენტირებული ამ სპეციალურ საჭიროებებს ქონი ადამიანების ინდივიდუალურ საჭიროებებზე, რომ მე ვფიქრობ, რომ კიდევ უფრო მეტი განვითარება გჭირდება ამ ფორმით. და თქვენ საუბრისას აღნიშნეთ, რომ კიდევ მეტი განვითარებისთვის საჭიროა პრობლემების დაძლევა და აუცილებლად არსებულ გამოწვევებზეც უნდა ვისაუბროთ, გისმენთ. დაქს რომ მომაცნებავთ გამეცდით. ხო, უკვე შეგვიძლია ვთქვა, რომ ჩვენი წერილი
Batum premier ministri sahul se tau ceret, sa da zut kuitrom, aia te ceri še gbis rul da guak sa ese ti še deke bida, tko vetrom, skoda skoda kue gnebši, municipaliteti, an romeli me sa ministro subsidire bis pormit, a finanseps, aset organizacijeps, rom avi uqanu tkua tu კარგი სპეციალისტები რომ ადამიანებს აღარ ვიფიქროთ რომ ინსტრუმენტების გადაზიდვაში თანხა საიდან ვიშოვოთ და ასე შემდეგ სხვადასხვა ტექნიკური პრობლემები გვაქვს და მოვითხოვეთ დაფინანსება როგორც ვიცით კულტურის და სპორტის სამინისტროს გადაეგზავნა ეს წერილი და რა ვიცი ჩვენ რაღაც ძალიან პოზიტიურად ვართ განწყობილი დიახ კი ბატონო ასე ვფიქრობ რომ მე მგონი ფიქრებს თავრობა და რაღაცნაირად მხარს დაგვიჭერენ ამ საკითხშიც. კი ბატონო, და ასევე აღნიშნეთ, რომ პარაორკესტრი არის ამიერკავკასიაში ერთადერთი. ამ შემადგენლობით, ამ რეპერტუარით, თუმცა უპირველეს ყოვლისა მაინტერესებს, ანუ მსგავსი თუ არა, ანალოგი თუ არა, არის თუ არა მსგავსი გამოცდილება, თუნდაც რეგიონის მასშტაბით და ზოგადად საერთაშორისო მასშტაბით მაინტერესებს და თუ იგეგმება რაღაც გაცვლითი პროექტები. ეს იგი კონდა უკვე სამჯერ მოპატიჟება სომხეთიდან ერევანში არის ასეთი ინკლუზიური ფესტივალი, მათ არ აქვს ჩვენი ტიპის და არც სხვა კატეგორიის მქონე, აქვთ რაღაც მუსიკალური უფრო სწორედ გუნდივით, ვოკალური გუნდი და ძალიან უნდოდა ჩვენი ჩასვლა და მაგრამ ფინანსური პრობლემების გამო ისევ აი ეს გაცვლითი ღონისძიება ვერ შედგა. აგრეთვე თქვა ნორვეგიაში არსებობს ეს ტიპი პატარა ბენდი სადა რომელიც მე თვითონ ცოცხლად მოვისმინე და საიდანაც ეს ინსპირაცია უფრო განვითარდა ჩემი ამ იდეის. აგრეთვე ესპანეთს აქვს ასე თქვა დაუნის სინდრომის მქონე ახალგაზრდების ძალიან საინტერესო პატარა ჯგუფი, სადაც მხოლოდ დასარტყამ ინსტრუმენტებზე, გაწოდებულ ტამტამებზე უკრავენ და ღერდიან და თვითონ ინგლისის ძალიან ცნობილი პარაორკესტრიც, მაგრამ ეს პარაორკესტრი არის უფრო მეტად ეგრეთ წოდებული ფიზიკური შეზღუდვის მქონე ადამიანებით დაკომპლექტებული, დიახ. კი ბატონო. სადაც არიან პროფესიონალი მუსიკოსებიც. გასაგებია. დიახ. კი ბატონო, და რაც შეეხება რეპერტუარს, აუცილებლად უნდა აღნიშნოთ, რომ ცნობილ ქართველ მუსიკოსებთან ერთად არაერთი კომპოზიცია გაქვთ შესრულებული ან პარაორკესტრს და აი, რამდენად საინტერესოა დაუშვათ ამ მიმართულებით მუშაობა და რას აძლევს ამ მუსიკოსებთან ერთობლივი პროცესი მუშაობის თვითონ პარაორკესტრის წევრებს და პირუკუც ხო უკავშირიც როგორი ასეც საინტერესო. რაც გიპასუხეთ. ჩვენ ვკითხეთ ეს თავად ამ ახალგაზრდებს, რომ რას გაძლევთ ცნობილ ადამიანებთან ერთად სცენაზე დგომა და მათი პასუხები იყო ისეთი, რომ ხდის უფრო თავდაჯერებულს, უფრო ვიზრდები, ვარ ბედნიერი, გრძნობ თავს კომფორტულად სცენაზე ამ ადამიანებთან და ისინი თვლიან, რომ იმსახურებენ იდგნეს სცენაზე ცნობილ ადამიანებთან ერთად. იმდენად თავდაჯერებულები არიან და ძალიან და მინდა ვთქვა კიდე მეორე მეტალი ამ საქმის. ჯერ ერთი რომ თვითონ ის ადამიანს საზოგადოებას მაგალითს აძლევს, რომ როგორ შეიძლება გვერდზე ეთქამ ადამიანს. იყო ასე თქვა როგორც თქვი ძალიან კარგად ახერებენ, ხდება ესე იგი ამ ორივე სოლისტი იქნება თუ სხვადასხვა მუსიკოსის შერწყმას და თვითონ პროცესი ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ ახალგაზრდებს უხარიათ ყოველთვის ვარჩევთ ისეთ ადამიანს, რომლებთან თვითონაც სიმპათია აქვს და იციან მათი შემოქმედება და ყოველთვის არ არის ადვილი, მაგრამ ძალიან მიხარია, რომ ბოლო პერიოდში უფრო თანხმდებიან, პირიქით აქეთ მოდიან და იძახიან, რომ ეს ჩვენთვის იყო, ვერ წარმოგვიდგინა, წარმოგიდგენია და როგორი ის მივიღეთო, დადებითი მუხტიო და ძალიან გვინდა გამეორება კიდევ ასეთი ურთიერთობისო. თუ თავიდან ზოგიერთს ხმამაღლა ვიტყუროთ და ეშინიათ რაღაცას ფიქრობენ, უხერხულად გნობენ თავს, ალბათ მეორე რეპეტიციაზე უკვე ეს პრობლემა აღარ იხსნება. იხსნება. დიახ, აი ლელა მაღნიშნა საუბრისას, რომ ეს ბავშვები და პარაორკესტრის წევრები ბედნიერები არიან და მინდა გითხრათ, რომ ბედნიერების განცდა ეუფლება ყველას, მეც მათ შორის თქვენი მსმენელი და მაყურებელი ვარ, როდესაც მათ უსმენ. იმიტომ რომ მართლა ეს არის კიდევ რაღაცა სხვა ემოციისა.
უახლოეს გეგმებზე უნდა ვისაუბროთ. ხო, ამ ემოციებისთვის თქვენ ძალიან დიდი მადლობა, ზოგადად ყველაფრისთვის და რას გეგმავთ, ანუ ახალ პროექტებზე იწყებთ თუ არა მუშაობას და გასული კონცერტებიც იქნება თუ არა. ეს იგი თვითონ მუსიკა არ გვაძლევს საშუალებას დასვენების, იცით? უკვე ჯერ რამდენიმე დღე არის რაც დამთავრდა ჩვენი კონცერტი. ფაქტიურად ორი დღის წინ პარასკევს დამთავრდა ხო რეზო დაბავშვების და უკვე რეპეტიციების აღდგენა უნდა, უკვე უნდა ახალი სახეები, ახალი რეპერტუარი, ანუ არ მოგცემენ უფლებას დასვენების და მოდუნების. ამ ხალ ზაფხულშიც უნდათ და წყურიათ მუშაობას, რომ არ გვაქვს უფლება დავისვენოთ. იდეები ბევრია, ძალიან ბევრი სამშხოვნება არ მინდა, რა თქმა უნდა ერთ-ერთი არის რაიონებში ციარულიც. ფიქრობთ მუსიკლის შექმნაზე? საინტერესო. ძალიან საინტერესო და ახალი გამოწვევა იქნება ჩვენთვის. რა ვიცი, ძალიან ბევრი კარგი იდეა გვაქვს. კარგი, რამეს ხომ არ დაამატებდით? არ მინდა რომ რამე მიმართულება გამოგვრჩეს. რა ვიცი, მინდა რომ კიდე უფრო გამვითარდეთ და კიდე 10 წლის შემდეგ როდესაც მოვლოდნი უნდა თქვენ გადაცემაში უკვე საერთაშორისოდ როგორც ჩვენმა ახალგაზრდებმა თქვენს და ფილმიც გავაკეთეთ პატარას თქვენ კლიპის სახით თქვენ იყოს საერთაშორისოდ აღიარებული ჯგუფი. მაშინ პირობა მომიცით რომ 10 წლის შემდეგ მე წავიყვან თქვენს კონცერტზე. აი მე უცნობლად ნინოს რო თქვა შეიძლება, იმიტომ რომ თქვენი წაყვანილი ეს იუბილე და ეს კონცერტი იყო ერთი სიამოვნება. ყველა მადლობა. მოტივაცია თქვენ ხართ პარა ორკესტრი. თქვენი ის იყო ერთ-ერთი ის. მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. მაღალ დონეზე წაყვანისთვის უდესი პოზიტივი შემოიტანეთ თავიდანვე პირველივე. ეს უკავშირი სხვანაირად წარმოუდგენელია, როცა თქვენთან მოდის ადამიანი. ძალიან დიდი მადლობა, მე გისურვებ წარმატებებს და სიახლეებით, კვლავ გელოდებით. თქვენი მხარდამჭერი ვიყავით ღიდან დაარსებისა, მხარდამჭერად მეგობრად ვრჩები. მადლობა, დიდი მადლობა ყველაფრისთვის. მადლობა ძალიან დიდი. და კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ პარაორკესტრი 10 წლის გახდა. ჩემი სტუმრები იყვნენ მშობელთა ხიდის პარაორკესტრის დამფუძნებელი თეო ნაყაჭიშვილი, მშობელთა ხიდის მენეჯერი ლელა ღუდუშაური. მადლობა და ყველას მოვიკითხავ დიდი სიყვარული, წარმატებები. დროებით რადიო მედის დღის არხი აგრძელებს მაუწყებლობას.